თავი მეცხრე. თქვა დავითმა: ხომარ დარჩენილა ვინმე საულის სახლიდან, რომ წყალობა უღო იონათანის გულისთვის? ყავდა საულის სახლს მორჩილის სახელად ციბა. გამოიძახეს იგი დავითთან და უთხრა მეფემ: შენ ხარ ციბა, მიუგო, გახლა ვარ შენი მორჩილი. უთხრა მეფემ: აღარავინ დარჩენილა საულის სახლიდან, რომ ღვთის წყალობა უღო? უთხრა ციბა მეფეს: ვაჟიშვილი დარჩა იონათანს ფეხმტკივანი. უთხრა მას მეფემ: სად არის? მიუგო ციბამ მეფეს: მაქირ ყამიელის ძის სახლშია, ლოდებარს. გაგზავნა კაცი დავითმა და მოაყვანინა იგი მაქირ ყამიელის სახლიდან ლოდებარიდან. მოვიდა მეფი ბოშეთი იონათან საულის ძის ვაჟიშვილი დავითთან, პირქვე დაეცა მის წინაშე და თაყვანისცა. უთხრა დავითმა: მეფი ბოშეთ, მიუგო, გახლა ვარ შენი მორჩილი. მაშინ უთხრა დავითმა: ნუგეშინია, წყალობას გეკობ შენი მამის იონათანის გულისთვის. დაგიბრუნებ მამა შენის საულის მთელყანებს და მუდამ ჩემს უფრაზე შეჭამ ბურს. თაყვანისცა და უთხრა: ვინ არის შენი მორჩილი, რომ ყურადღების ღირსად ჩათვალე? ჩემსავით მკვდარი ძაღლი. მოუხმო მეფემ ციბას საულის მორჩილს და უთხრა: საულისა და მისი სახლის მთელი საბადებელი შენი ბატონისთვის მიმიცია. დაუმუშავეთ მიწა შენ, შენმა შვილებმა და შენმა მორჩილებმა და მიართვით მოსავალი, რომ ქონდეს შენი ბატონიშვილს თავისი საჭმელი პური. და მაინც მეფი ბოშეთი შენი ბატონიშვილი, უდამ ჩემს სუფრაზე შეჭამს პურს. 15 ვაჟიშვილი და 20 მორჩილი ყავდა ციბას. უთხრა ციბამ მეფეს: ყველაფერში ასრულებს შენი მორჩილი, რაც მეფე ბატონმა უბძანა თავის მორჩილს. ჭამდა მეფი ბოშეთი პურს დავითის სუფრაზე, როგორც ერთი უფლისწულთაგანი. პატარა ბავშვი ყავდა მეფი ბოშეთს სახელად მიქა. მეფი ბოშეთის მორჩილნი გახდნენ ყველანი, ვინც კი ციბა სახლში ცხოვრობდნენ. ცხოვრობდა მეფი ბოშეთი იერუსალიმში, რათა მუდამ სამეფო სუფრაზე ეჭამა პური. ორივე ფეხით კოჭლი იყო იგი.